არც ერთი არ არის იდეალური. ასე დაგუშვათ ის პრეზიდენტი ისევ იგივე უფლებებით უნდა იყოს დარჩეს როგორც დღევანდელი. არა, სწორედ, მაგრამ ეს ჩემი გასაკეთებელი არის როგორც ამომრჩეველი. ფოთაშვილის არსებობს სქემები, რომელზედაც მიდის მუშაობა, რომ ყველა პარტია იყოს წარმოდგენილი პარლამენტში. ჩვენ ქვეყანაში დაინერგოს ის რაც არის ევროპული და ამავე დროს ქართული, ეს არის თანამშრომლობითი მთავრობა, სადაც ყველა არის წარმოდგენილი და სადაც არ მიდის ეს დაჯახება პოზიცია და ოპოზიცია, არამედ ყველა პარტიები და გარდამავალ პერიოდში ყოველ შემთხვევაში ეს არის ძალიან საჭირო. აი რა უნდა გააკეთოს საზოგადოებამ კონკრეტულად ოპოზიციურ პარტიებმა კონკრეტულად აი ის რომ აი ვანო მერაბიშვილმა არატაროს კიდე არჩევნები საქართველოში და არ იყოს ის ტერორი, იმიტომ რომ ხედავთ აი ძალიან იმისნა ისე არჩევნები. არა, ეს დამთავრებული საქმე არის. ესენი წამსვლელები არიან უკვე. უნდა ეს ბოლომდე მივიყვანოთ და ეს არის დამოკიდებული თქვენზე, ჩემზე. დაუშვათ მივიყვანეთ და წავიდნენ. წავიდნენ. ეს მერაბიშვილიანაც მივიდიან. ერთ-ერთი კანდიდატი არის დაუშვათ გიგი უგულავა. არ არსებობს ეგეთი რამე. გიგი უგულავა არც აღარ უკვე აღარ არის. კანდიდატი ხო შეიძლება იყოს? არა, ეს არ არის სისტემა, რომელიც ნულიდან ვერ იქნება. არანაირად არ აინტერესებს სააკაშვილს, ეს შემიძლია გითხრათ, რომ ვინმე მისგან მერე დარჩეს, ბოკერია თუ უგულა, იმას აინტერესებს თავისი ძალაუფლება. და ამისთვის მაგას არ ურჩევნია სიტყვაზე, თქვენი მოსვლას, ან დაუშვათ იგივე ვიღაცის მოსვლას. ურჩევნია, მაგრამ ეს იგივე არის. ურჩევნია რო არის, ეს არ ნიშნავს, რომ ამისი უნარი დღეს უკვე არაფრის უნარი აღარ გააჩნიათ და იმისი უნარი რომ თავიანთ წასვლის მერე მონახონ, ეს არის ძალიან მარტივი სურათი. აი ეს ძველი ქსელები რომ მოუსპოთ. მარტივი სურათი, ქსელი არის ორგანიზმი. ისეთ რომ თავს რომ მოკვეთავ, ხო, ხელები გაუშვეთ. ეს არის ხელების გაშვებით. ვაი რომ ბევრი თავი აქვს მაგ ორგანიზმს. და ეგ არის. არ გვინდა ეს შიშები, მეტასტაზების წინააღმდეგ ერთადერთი დაცვა არის არჩევნები. სწორი არჩევნები. ეს ერთადერთი საფრთხე. ის კი არ არის რომ ამათმა დაგეგმონ ვიღაცა რომელსაც დატოვებენ და ეს სქემები, რომელიც ძალიან ეს სტრატეგიები რაღაცა ერთ მარტივ სტრატეგიას ვერ ასრულებენ და უცებ გვინდა რომ რაღაცა არაჩვეულებრივი ის გქონდეთ. ერთადერთი საშიშროება აქ არის იმაში რომ რომელიმე პრეზიდენტი მოვიდეს ისეთი უმრავლესობით რომ მან დაიჯეროს რომ უცებ არის რაღაცა ზეკაცი შემდეგ იმიტომ რომ ეს ჩვევა არსებობს ჩვენში, მივცეთ ისეთი უმრავლესობა, რომელიც მას კიდევ უფრო გააძლიერებს და მაშინ მივიღებთ იგივეს, რაც გვაქვს. თქვენი წინაპარი ნიკო ნიკოლაძე, როგორი წინაპარი არის თქვენი? პაპა, დიდი ბაბუა. დიდი ბაბუა. ეს იყო პირველი მოქმედი პოლიტიკოსი, რომელსაც გააკეთა. ესენი ბევრს ვლაპარაკობენ, რომ საქმე და არა მხოლოდ საქმე გააკეთა საქმე, რომელიც დღესაც ჩანს. გინდათ ფოთში, გინდათ კინიგზარ, გინდათ თეატრა. გურამიშვილი. ოლგა. იმისი სიხნია იყო. ხო, აი მაგი ვერ გავიხსენე, ვიღაცას ყავდა ოლგა გურამიშვილი ცოლად მეც, კიდე ნიკო ნიკოლაძის ყავდა. ახლა ხა დავიჯერო ისეთი გიჟია ეს რომ თავისი ინიციატივით გავარდა და დაიწყო ეს გრადების როლა და რაღაცა თუ იყო მაინც რაღაც თავისი შეთანხმებები იგივე რუსებთან არ ვიცი და გადააგდეს რუსებმა ან იგივე ამერიკელებთან და დაუშვათ იგივე მაკეინთან არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ვისთან. კიდაც ამერიკელები არიან დამნაშავე არის იმაში რომ ეს თავის დროზე არ გააჩერეს, როცა ის გადაუდგა დემოკრატიულობის გზას. არა იმაში, რომ მათ მიცეს რამე მწვანე შუქი, ეს ტყუილია, ყველანაირად შემოწმებული არის და არც იყო
არანაირად ინტერესი ამერიკის. იგი რუსეთთან კონდეთ რაღაც მოლაპარაკება, ხო? როგორც ჩანს, ეს არის ერთადერთი ვარიანტი, რამდენიც არ უნდა ვატრიალოთ, ეხლა ერთი ფაქტები ყველა იმას მეტყველებს, რომ დაწყებული არის აქ. ერთადერთი კითხვა რაც ისმის გარეთ, ეს არის რატომ გააკეთა თქვენმა პრეზიდენტმა ეს? ასე რომ ეს ყველაფერი მთელი სცენარი მზად არის, ან ეს არის შეთანხმებული სცენარი და მაშინ შეიძლება რაღაცნაირად იფიქრო, რომ არსებობდა გარიგება და რაღაც მომენტში გადააგდეს, რაღაც ლოგიკა მაინც არის, სხვა ლოგიკა და სხვა ახსნა არ არსებობს. მაშინ ეს არის სუფთა გიჟული და მე მაინც არ მჯერა, რომ ძალაუფლებისთვის ბუნებრივად რუსეთი ხდება მოკავშირე. ეხლა ჩვენ ამაში რა გვაწუხებს? გვაწუხებს ის, რომ მიდის გაუთავებელი ლამძღვაგინება მათ შორის და ამიტომ ძალიან გვიჭირს იმის დაჯერება, რომ ამ და კიდევ უფრო უჭირს უცხოეთს, რომ ამ ლამძღვაგინების უკან შეიძლება იყოს საერთო ინტერესები. საქართველოს ინტერესი იყო ნოლი, საქართველოს ყველა ეტაპზე ყველაფერი დაკარგა, მაგრამ სააკაშვილის ძალაუფლებამ რაღაცა პერიოდი მოიგო ის, რომ გააჩვმა ოპოზიცია, მოიგო ის, რომ უცხოეთიდან მხარდაჭერა მიიღო, მოიგო ის, რომ მოსახლეობაში რემობილიზაცია მოხდა მის ირგვლივ რაღაცა პერიოდი, მოიგო ის, რომ რუსეთის დახმარებით სხვათა შორის მოხდა მისი სანქტუარიზაცია, ვერავინ აღარ ამბობდა, რომ უნდა გადადგეს, იმიტომ მოსკოვმა თქვა, რომ უნდა გადადგეს. ეს უკვე გადავიდა ომის ხარჯზე. და შეუძლია თქვან, რომ დღევანდელი ფინანსური და ეკონომიური და სოციალური კრიზისი არ არის ჩვენი ბრალი, არის ომის ბრალი. დიდი მადლობა, კარგად დააგრძელეთ ეს საღამოუჩენო. კარგად იყავით. მადლობა. ბუდუ კარები, ბუდუ. კი, ახლა გააღებენ უკნე და ნახე და ვერ ვარ. აბა, დაუბრახუნოთ, აბა. ჩაო. ინდა გრიგოლიას გააცემა არ მეყურებია ჯერ. ეს იყო, ეხლა თარგმანაზე აღანაფრის აღარ ვიტყვი, რაც თქვა აქ მომსვლელ სტუმრებზე და საერთოდ ყველაზე და ჩემს განაჩენს. ხო, და რუსები და იგივე თქვით ეგრე, მაგრამ ბენდუკიძე, მე ეგეთი რამე არ მინახია. ჯერ ადამი ქალს ეთერში, ჟურნალისტს ეგეთი შეურაცხყოფები მიაყენო, ხო? და თან ესე იგი მე დავინახე ელემენტარულად, რომ ის აყენებს თავს, ესე იგი ნებისმიერი ქართულზე მაღლა თავის თავს და ესე იგი ეს ჩანდა რა, ისეთი ამპარტავნობა ჩანდა ამის იმიტომ, ესე იგი ჟურნალისტობაც არავინ არ იცის. ეკონომიკაც არავინ არ იცის. ის ტენდერები როგორ წარდება ის არავინ არ იცის. ესე იგი არავინ არაფერი არ იცის მაგის გარდა რა. ხო, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ მათ მიერ ჩატარებული ტენდერები ყველა უსამართლოდ არის გაფორმებული და მოეთხოვებათ პასუხი. ეხლა ყველა ვინც გაწევრავს ემზადება და გასაწესა საქმე არ მაქვს. ჩერვინები ფული არის აბა მე რა მენაღლება ქვეყანა თვითონ შარი თუ ბარიერებს არა ეს გადავლახავთ მეორე ხდება მეორეს გადავლახავთ იმიტომ რომ ვერ ვლახავთ კარგად ვლახავთ პროცესზე თქვა რა გალახვასაც ნიშნავს მაგრამ ამ შემთხვევაში აი ეს გადალახვა არ ხდება ჩვენი ძალის კონცენტრირებით. არასაკმაოდ კონცენტრირებული. გადავალთ. მოვეშვები და ეს გათვითკაცებულები ვართ. თავარი ის არის, რომ ჩვენ რა გვინდა ვიცოდეთ. გვინდა ეს ქვეყანა, გვინდა რუსი ადვილი საქართველოსთვის არავინ არ არის. ჩვენ არ აქვს პრობლემა. გარდა იმისა, რომ სისტემური პრობლემები გქონდა. მენტალიტეტით იძახით, ხო? თლიანად. თუ ჩვენ კულტურაში ვზივართ, ის კულტურა არის ძალიან ძლიერი. მაგრამ კულტურაში აღარ ვზივართ. ეგ არის უბედურება ჩვენი, რომ ამოვარდნილი ვართ ჩვენი საკუთარი კულტურიდან, თორე ჩვენ რომ ასე ვთქვათ, მართლა მივდევდეთ იმ ღირებულებებს, რომელიც ჩვენს კულტურაში არის, თუნდაც ვეთქვი და მოყმეს, ასე ვთქვათ, დედის ბოლოს სიტყვებს, რა, ტრის დედასთან მიდის. ჩვენ თაობა ჯერ